მე ხა ვეუნები ტურაძე მელაძესაც რო ეგ არის ქვეყნის მოღალატე და ყველა მორაგბე არის თუ ვინს კიმე მიცნობს შეუძლია ხმამაღლად ქვეყნის ღალატი რა არის თუ არა და ის რაც ყველაზე ფასეულს ეხები ეს რა არის არწმუნოება ეს რა არის რაგბის რა არის კვარტია რა ჩვენ კვარცუძახით ეს არის ჩვენი ღირსება